აი ეს არის უკვე კობის მიმართულებით უშუებით. აი შორს თუ დაინახავთ ჩანს უკვე აქედან კობი. აი ეს არის უკვე კობი. აი ესეთ ლამას ხეობაში იდივართ. გილოცავს უყველას ნათლისღებას, აგვაძლიეროს უყველა ნათლისღების ძალამ. აკოს იმედის ტელევიზია. მოგესალმებით. სალამი. გილოცავს ნათლისღებას. აქეთ არის უკვე გუდაურის მხარე. აქედან გუდაური აღარ ჩანს ახლა. იმიტომ რომ უკვე ვეშვებით კობის მხარეს. სალამი საბა. სრიალი უკვე დღეიდან იქნება შესაძლებელი. უბრალოდ კარ გამინჩი, მხოლოდ კარ გამინჩი. ამაზე განსაკუთრებით ვამახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ თულამინდისში შეუძლებელი იქნება სრიალით და საბაგიროთის არგებლობაც ლევანდელ წელს. ახლა საბაგირო გაჩერდა, იმიტომ რომ აპარატურა ჩაგვაქვს გახსნის ცერემონიისთვის და გონდოლიდან იღებენ ხოლმე აპარატურას და ამიტომ პერიოდულად ჩერდება. მოკლედ დაგემშვიდობებით და მოგვიანებით ჩაგერთვებით კიდე.